ყოველ პარასკევს 23 საათზე ავტორბოლა მიხეილ წულუკიძესთან ერთად TV პირველზე. გადაცემა ავტორბოლის გენერალური სპონსორია კომპანია ტრანსპორტერი. BRP-ის ოფიციალური დისტრიბუტორი საქართველოში. ტრანსპორტერი. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია კომპანია ლუკოილი. უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი. სისწრაფის ფორმულა. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია ოტომოტორსი. ხარისხიანი მომსახურება გველი მაქსიმალური კომფორტისთვის. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია კომპანია ფორვარდერი. ყველა ამერიკული ავტოაუქციონი ერთ საიტზე. თქვენი ავტომობილები ჩამოყვავს ჩვენ. კომპანია ფორვარდერი. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია იატო. პრემიუმ ხარისხის ხელსაწყოები პოლონეთიდან. იატო.